პარტიების 17-ვე წარმომადგენელი დღეს საქალაქო სასამართლომ დამნაშავე ცნობა გადარიცხული თანხის 5-მაგი ოდენობით დააჯარიმა. დაჯარიმებულია ნაციონალური მოძრაობის ეროვნული ფორუმის, კონსერვატიული პარტიის, რესპუბლიკური პარტიის, თავისუფალი საქართველოსა და ქართული ოსნების შემწირველები. ადვოკატები ამბობენ, რომ პროცესმა დარღვევებით ჩაიარა და მოსამართლის გადაწყვეტილება უკანონოა. ფიზიკური პირების ადვოკატების განცხადებით მოსამართლის გადაწყვეტილება უკანონოა და დაჯარიმება პოლიტიკური ნიშნით მოხდა. მათივე განცხადებით დარღვევებით ჩაიარა თვითონ პროცესმაც. დღევანდელი გადაწყვეტილება მიიღო არა საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციული კოლეგიის მოსამართლე გიორგი მუქაუტაძემ, არამედ დღევანდელი გადაწყვეტილება მიიღო მიხეილ სააკაშვილმა. ეს არის პოლიტიკური ნიშნით გამოტანილი გადაწყვეტილება. საქმე 17 სამართალ დარღვევაზე განხილულ იქნა ერთ პროცესში, რატომღაც მიუხედავად იმისა, რომ ამ სამართალ დარღვევებს ერთმანეთთან არავითარი კავშირი არ ქონდა. მერე მოსამართლემ რა საკურველი არ დააკმაყოფილა არც ერთი დაცვის მხარეს შუამდგომლობა იმ მოტივით, რომ პროცესი თურმე აქვს დაჩქარებული ხასიათი. თავად ფიზიკური პირები აღნიშნულ ქმედებას ეგრეთ წოდებული მომავალი შემომწირველების დაშინების მცდელობას უწოდებენ. მათი თქმით, თვითოეულმა სასამართლოს გადარიცხული თანხების წარმომავლობის შესახებ დეტალური ინფორმაცია წარუდგინა. 2004-2008 წლებში ჩემი იტალიაში ელჩად მუშაობის პერიოდში იყო ჩემი ერთი თვის შემოსავალი. მოუტანე ამის ყველა დამადასტურებელი ცნობა. მე ვეკითხები ხელისუფლებას, მე ვეკითხები მოსამართლეებს, არ შეიძლებოდა მე ეს გადანახული მქონოდა ეს თანხა. ეს არის ჩაულებრივი ის მორიგი პროცესი, რა პროცესს მიდის საქართველოში. უკანონობა, უსამართლობა და არ ვიცი, ფაშიზმი. სხდომაზე დიაბეტით დაავადებული დავით ბაციკაძე შეუძლოდ გახდა, რის გამოც მისთვის სასწრაფო დახმარების გამოძახება გახდა საჭირო. მიმართ მოსამართლეს, რომ თხოვე გადაედოს ნომა, რადგან ვიყავით ცუდად და მოეცა დრო იმ გონებაზე მოსულიყავი. ასე ადვოკატმა უარი თქვა, მიმართ რომ ხარ მკვლელი, ადვოკატმა საერთოდ მოსამართლემ გამაძევა დარბაზიდან, ამ შემთხვევაში და იქვე დარბაზიდან გამოსვლაც ვერ მოასარი პრინციპში, რომ უკვე ძალიან ცუდად ვიყავ. ფიზიკურმა პირებმა დაკისრებული ჯარიმა 7 სამუშაო დღეში უნდა გადაიხადონ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი ქონება დაყადაღდება. ადვოკატები გადაწყვეტილების გასაჩივრებას ჯერ სააპელაციო, შემდეგ კი სტრასბურგის სასამართლოში გეგმავენ.